Orası bizim yanımızda bir masaya alalım da. İm rahatça, kolayca, sakatlı olur. Numara kasankciyeva am dgeebshi haze unda yoba ai gad mizan qolamen kheba kasankciyeva shende gat ragatsebi gzatsebi shemosla plakatebis mere chudi satekhva es qolapeba dagegmini mizanimat provokatsie da zalyan sashishi rato uret rogor nakhet rogor apareben mesijebs tken tanamonatsilebi romelni gzaz akhar gaxti mesijebs satsiro vashadem akha gaakhmovana randomne tsutsin rogor shemoapara iaragis mesijebs manakhsena kho esets qual mogvechva ისინი ისეთ პირო თავშედობაზე არიან გადასულები ცდილობენ რაც იყვება ნახეთ ჩვენი გარდაფულ იმაზე გითხრა რომ გვეჭველება თვითონ ეს ყველაფერი და ხო არ მოგვეჭვნა იარაღი ახსენა შემოაპარა ზედა რაღაცა არა აი გასაგებია არ გიყვა პირველი ნაცური გიყვა ჩალო არ მოგვეჭვნა იარ ნამდვილად დაასანცრა ფაქტორებს ამერიკის სახელმწიფო შეფოთინდა მშვილ სახელმწიფოს ჩვენი მეგობარია ბაზნური ქოთანაცკი ამაში უნებლიე ვებსი სახელმწიფო დეპარტამენტი ამ სქემაში გამოხენებულია და გავლენიანმა ჯგუფებმა გაიწვია ეს უზრუნობა ჩვენ გვახსოვს მაგალითად ფარა რომელსაც რუსულ კანონს უწოდებდნენ საქართველოში და მოადგეს საუკუნის აღიარებას ამის საფუძველზე გამოყენებულსაც ნაცნობდროობა უკვეთავს მათ შორის დასანქცირებას ამაში ფული აქვს გადახდილი და ეს არ არის ყველა იმუზია რომ შემთხვევით ხდება რამდენიმე კვირის წინ გამოგონა დოკუმენტები სადაც დასანქცირება იყო გათვალისწინებული ლობისტების საქმიანობაში და დავალებას და იარაღის მისაღების შემოპარებას ვაშაძის მხრიდან შემთხვევითი არ არის იმიტომ რომ როდესაც ვამბობთ რომ ყველაფერს იკადრებენ და ყველაფერს იწასვლებები არიან ახლა ტესტავენ ამაში და საზოგადოების რეაქციას გატესტავენ ვაშაძემ რომ იარაღი ახსენა აქ საზოგადოება რამდენად მოიწონებს ამას ამას არადროს არ მოიწონებს საზოგადოება რა შეეხება საქმეს პასუხობ ახლა უყურეთ ეს უკვე არასწორი შეფასება და რაღაც დავიდო თქვენ ძალიან კარგი თქვენ ხო ძალიან კარგად გათვალისწინებთ ბიზნესში დავიდო არა ფაქტობრივად ერთი ადამიანი და მოგვიწარ უნდა იყოს შხუბი გამორიცხულია თუ ვიღაცას მართლა ძინე შეურაცხყოფას არ მიეყენება და უკვე არის საყოფაც მაგრამ ამ შემთხვევაში ფაქტობრივად არ გიშვაში ეს არის მიზეზი საბაბი ახლა მეორე მომენტი სპეციალურად დისკრედიტაცია ახორციელებს ამ ადამიანის მსახურებს ხო რა სათარა მნიშვნელობა ტელეფონები და შემდეგ თქვენი გაგმით დისკრედიტებულ პირზე დღეს ტელეფონი მომდებიანია რომ თქვა რომ ფაქტობრივად გამოიჩუეს ესეთ ვიღან ამ ყავი მესიჯის დაალაგებას ვისგან მიმართულოს ეხლა მე თქვენ ამას ვიქვა ფაქტობრივად იქო თუ სხვა დამნაშავე თუ არა დამნაშავე პატრონსანი თუ არა პატრონსანი ერთი სამი მხოლოდ საქართველოს მოქალაქეების კრიტერიუმად საქართველოს მოქალაქის მიმართ აგენტის ბრალდება მტკიცებულება გამახსენეთ რა იყო თუ შეიძლება გამახსენეთ მტკიცებულება რა არის თქვა არგუმენტები რა მტკიცებულება ხო ეს არის პაპს არგუმენტი საყურაში
ან გონიან იმ სამყაროში ის ნაკლებად მოტივირებული იყოს და ნერვიულობა და განათლებული იყოს. ამიტომ არ შეიძლება თქვენ დახმარება. საბოლოოდ როგორც კი ფუს არდოს მოგმართავს და მისეთებს განახსენებს ფუცებულებს. ფუცებულებს. ანუ ეგიდან გაჩერდი ახლავს მე. საიდან ორი შეგოა არის ვინაიმერა. საიდან იცი. მე ბატონო რო წერია, აი ამ ის საიდან იცი. მოდი, ფიცებულა. ხო. არა, შემოვიდა პოლემიკაში, გვაინტერესებს. შემოვიდა. აი, შემდეგ ტელეფონი გამოწიეთ რა. ახლა გასულო. დიდი მადლობა. ერთი წამი. ნახეთ, თავარმა ხო დაასრულა გამოსვლა. ასეთი უნდობლობა საერთოდ არავითარ შემთხვევაში პირიქით დიდი უნდობლობა. თანამშრომლობდა არსად თანამშრომლობაში ერთი ნაკლი არ იყოს. ახლა არის კონკრეტული შემთხვევა, სადაც ახლა არის კონკრეტული შემთხვევა, სადაც ჩვენ ვითხოვთ საქართველოს მოქალაქეს და თქვენს მიმართაც რომ იყოს ასეთი გადაწყვეტილება, მოვითხოვთ ფიცებულებას. თქვენ ნახეთ რამდენი საუბარი მოგიქვია, რომ ერთი ფიცებულება ვერ დაასახოთ. მეორე, ასევე სახელმწიფო დეპარტამენტმა დაწერა, რომ ფარცხალაძე, მეორე არგუმენტი ხო გასო, თქვენ ხო არგუმენტებზე მიმიტიდეთ, გავლენას ახდენს საზოგადოებაში. მართალია? პოლიტიკას მართალია? საქართველოს მოქალაქეს მიმართავს. შეიძლება მართალი იყოს მეორე ნაწილი, სადაც თქვენ მიმიტიდეთ, თუ ვინმე საქართველოში ერთ ადამიანს ობიექტურად მიაჩნია, რომ პოლიტიკაზე და საზოგადოებაზე ფარცხალაძეს გავლენა. თუ ასეთივე მართალია, ბოდიში, თუ ასეთივე სიმართლეა, მაშინ ხო ხონი ერთი შეტანი საფუძველი და თავად დამნაშავ დაშუში აგენტი უნდა დაისაჯოს ყველა, როცა სანქცია დაგეგმას. ხო უნდა დაისაჯოს საუცილებლად. კი, ითხოვს ახლა საქართველოს სახელმწიფო, აგეთ კიდევ ერთხელ გეუბნები, რომ მიაწოდოს ფიქრობდები, რომ დასახელებული აგენტი დაისაჯოს. ფიცებულება ხო უნდა ხოლმე დაისაჯოს. ფიცებულება ეხლა რაღაც ჰქონდა, ხო ასე ფიცებულება თქვენ. ხო უნდა იყოს ერთი ფიცებულება, ესე ფიცებულება არ არის. და ჩვენ ზოგადად რაღაც ახლა დავანდებოდ თავს თქვენ ვერ დაგაკეთებთ ფარცხალაძის გაცემა. რეალურად ეს არის მეასე ხარისხოვანება, საბაბი გადმოგდებული ქართველი აგენტურისთვის იმისათვის, რომ ეს საბაბი გამოიწონონ, აადგურონ სიტუაცია. რუსები 1000-ჯერ დაიზახონ გარდის კინში არგუმენტები ფიქსირებულები და ყველაფერი გაჩნდა. მე ვაშაძე თავარმა ერთ-ერთ მაგენტმა და მავნებელმა აუ ეს ტელეფონი გაძიე იარაღით რაღაცა მოქმედებების შესახებ არ მისის კი. დანე. ჩოთან. პირველი. გავიდე. პირველი. ეს არ არის ჩემი საქმეს, არის იუსტიციის სამინისტროს საქმე და კითხე თუ შეიძლება დეტალურად. მაგრამ მე განიმარტავ როგორც იურისტი პროცედურას. როდესაც ამჟღავდება, რომ ერთი ადამიანი არის ამავდროულად ჩვენი მოქალაქე ხომ არის. ამავდროულად სხვა ქვეყნის მოქალაქე იუსტიციის სამინისტროს შესაბამის მოკვლევას, შემდეგ მიმართავს ამ პირს, რომელ მოქალაქეობას თმოს ერთ-ერთ უნდა დათმოს, თუ არც ერთი არ გაარკვია, ის ჩამოართვას მოქალაქეობას მიმართავს პრეზიდენტს ასეთისათვის. შესაბამისი ეს პროცედურა დარწმუნებულად დაიწყება. ალბათ ამ პირსაც, ამ ადამიანსაც მიმართავენ, როდესაც ის თუ ანერგი არჩევნება გააკეთო, ან თუ მას მიმართავენ და ამის შემდეგ ეს ადამიანი ისთვის უარს თქვა პრეზიდენტს მოქალაქეობას, მაშინ შეუნარჩუნდება, სხვა შემთხვევაში ვერ შეუნარჩუნდება ამას პოლიციის კანონ და მარტივი იურიდიული პროცედურა, რომელიც თქვენ ძალიან კარგად იცით. მე რა უნდა გამოვიდო მაგ რაღაცა საქმე მაგისგან. არ შეიძლება იურიდიულს გამშავლების შემდეგ იურისტიის სამეცნიერო დაადგენა დაიწყოს მოკვლევა დათმობილი ეს მოკვლევა დათმობილი მართლა დათმობილი და უნდა იყოს შეუღლები თუ არ არის დათმობილი უნდა იყოს შესაბამის პროცედურები უნდა ჩატარდეს და თუ ის არის თქვა ფაქტობრივად მოქალაქეობის უსაფრთხო და სხვა და უარს ამ შემთხვევაში მას უნდა ჩამოერთვა საქართველოს მოქალაქეობა. ი ბატონო ნახეთ, სულ და
ეხა იქ თავარი მავნებლობა მოდი სამშილოდ რაშია საქმე. ისინი ზუსტად და აბსოლუტურად კაფიოთ გამოხატავენ იმას, რაც მას მათ დაავად. არც ერთ არც ხაბეჭი, არც ვაშაკი არავინ ეკითხება რას იტყვიან. მთელი პასუხისმგებლობა მათ ავალებენ, დღეს დაევალათ სიტუაცია აადუღონ მათი პატრონები. ამის იქით არის. ნახეთ, დიახ თუნდაც, დიდი მადლობა რომ ახსენეთ. ნახეთ, ისინი დილიდან სწრაფად სიტუაციის არევა და ზუსტად იციან რომ მათ ამ საქართველოს საწინააღმდეგო ტრუდან გამავლების რევოლუციის გეგმაში არავინ შეფოთა. ახლა რაღაც მესიჯი საჭირო, რომელიც გააბრაზებს ყველას. ახლა იგონებენ ამ მესიჯს და მოიგონეს ასეთი მესიჯი რომ საბანკო ან ყველა ადამიანს რომ შეეხოს თქვენ, აი აბსოლუტურად ყველა ბანკში უძობს კრედიტი გვაქვს. რაღაც ანგარიშები აქვს ადამიანებს, არათით იხდიან ადამიანების უმრავლესობა, ასე იხდის. ყველას რომ შეეხოს, ეს მესიჯია საჭირო, ახალ მამლებლობა და აბსოლუტური თხული რომ ახლა შეეხება ბანკებს, როგორ შეეხება და ბანკებს. აბა ვინმე მითხარი, როგორ შეეხება. ნაცმოსდროულ ტელევიზიას მომართავ, როგორ შეეხება. ბოდიში. არა, მე რა ვკითხო კაცო, როგორ შეეხება თერთან ხარ. აი რაღაც ახალ თქვენს, ანუ ეს რას ნიშნავს, ვიცი? ეს ნიშნავს, რომ თქვენამდე მესეჯი არ არის მოსული ჯერ. რადგან ვერ პასუხობ, ნაცმოსდროულს ყველა თქვენამდე და თვითონ გაჩერდით ყველა. აა, მაშინ მიმართავ ფორმულას, პერპირულს, თავარას და ასე შემდეგ. აბა, ძანეთ როგორ შეეხება ყველა მოქალაქეს, რომელსაც ბანკის მოსახულებას ექსელზე დაბადა. რატომ მეუბნებით, ვიცი? იმიტომ მეუბნებით, რომ თქვენ არ აქვს ჯერ მესეჯი მიღებული, რა უნდა თქვა ამასთან. საღამოს ისმის გარანტიას გაჭირს. ახლა ეს მავნებლობა შესაბამისად ეს იმას ნიშნავს რომ ეს მავნებლობა არის დაგეგმილი, მაგრამ ბოლომდე არ არის ჩამოსული ჟურნალისტების დონეზე. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვამხილოთ ეს ადამიანები, როდესაც ვერავინ იცახის როგორ განხორციელდეს, როგორ შეიძლება განხორციელდეს ის ტყუილი, რომელსაც ისინი ამბობენ თვითონ მოქალაქეებს შეეხებათ ეს თემა, ეს ტყუილი წარმოუდგენელი ტყუილია და შესაბამისად ამისა მათ ჯერ არა ჟურნალისტებს არ აქვს მისიტირებული კონტინენტებში დაალაგეს არც უდაშიან აგრესიულობა ახალი მავნებლობა ძანეთ აქციას აქვს შემდეგი პერსპექტივა ადამიანები რომლებიც გაერკვევიან რეალობაში და კიდევ კარგი ამ ქვეყნის საზოგადოების უდიდეს უმრავლესობა რეალობაში კარგად ერკვევა უკვე ისიც რა შეგვიძლია ჩვენი წინა ფეიქი და საუკუნის აღლითობა, რასაც ეგრეთ წოდებული ისინი აგენტების კანონი. სწორედ ეხა დღეს რაც ხდება. ამისი დამფინანსებლები რომ არ გახმოვანებული და დამსგავნებულიყვნენ, ამიტომ იყო ის საუკუნის აღიარ აგენტების კანონი. ამერიკული კანონის პირდაპირ თარგმნას ფარას რომ დაარქვეს რუსული კანონი. სწორედ ამიტომ ფანზეც სიარია. აი დღეს რაც თარგმნა, რასაც აფასდებობენ, ის აგორებასაც ცდილობენ იმის კონზე რეგიონში რა სიტუაცია ჩვენ მეზობლებთან რა სიტუაცია, ხელ რა ხდებოდა, აქეთ რომი, რუსეთის მიერ წარმოებული საოკუპაციო ძალები, აქეთ სხვადასხვა რეგიონები, სხვადასხვა ხელი წერტილები და კერები, ამის ფონზე საქართველოს უნდა აგუხდეს სიტუაცია მათი გაჭირვა. აი ამ მამლებლობის ავტორები შემკვეთელი და დამფინანსებელი რომ არ დახმოვანებული თქვენ, იმიტომ გადაიქცა ფარეში ამის გარეშე აგენტები ამერიკული კანონი, ეგრეთ წოდებული რუსულ კანონად. ამიტომ ამაში საზოგადოება ერთობა და აქცია დიდი პერსპექტივა არ აქვს აქედან გამომდინარე. აი ფერება, გოდი. ჩვენ ახალი შემდეგ და შემდეგ ამბავს. კიდევ რა სამი ფოტო. ახლა ეს ნუ. ეგეთი გადაიქცა. სამიაში გამოაზრდა კაცო მიშელა შესაძლოა სასწაულში ელემენტა აცავოთი ელემენტები ომიშ ზარუში ნახეთ ზოგი ზოგი ხო ზოგი პროკურატურის ადამიანის ზოგადად დახურულ შეხვედრებს ხდება ხოლმე რო იყურება ანგარიშე მე შეხვედრებს რო რაღაცა იყო და ფაქტობრივად საერთო რეცეპტები ახო საერთო რეცეპტები ახო ჩვენ გამონეთო კამერის ორი არა მე ხა საიდუმლო ინფორმაცია რა დახურულს ხომ არ მომას ვერ დავთქვა ამაზე გაქვს შესაძლებელი სამსახურის კითხვა გამო როგორც გამომდინდა გადაგვაცემინეს უკრაინის კაი წამოიღე ერთი არა კი კი გამომდინდა რაღაცა სხვა ქვეყნების საიდუმლო ინფორმაციაზე ცნობა გვაქვს იმ ფარგლებში და ფარგლებში ჩვენ საუბრობთ ხოლმე დახურულ ცნობებზე ეს კი არ არის ზოგადად როგორ გითხრათ
მე გეუბნები რას გამოვიდა რა საჯარო იყო მის მის საშუალება გაქვს აი ეს არის ხაფა ვერ პოლიტიკასთან კავშირი ნახეთ ხალხო თქვენ პირველი პირველი არა ჩაშუშობაზე მის მიმართ არის ის არა დახურული ინფორმაცია და რომ სკოლის ინფორმაცია მიიღებული ბოდიში მიიღებული დახურული ინფორმაცია შეიძლება ვერ მეშეროდა ვერ ვიყო მაგრამ ეს არის კითხვა იგივე საფოთა კონკრეტული ადამიანია და პიცეკურებებია საუბარი იგივე როგორ ასე აშკარა თქვი არ უნდა თქვა არა ხოლმე ამბობ იგივე თქო თქვენი თქო ყველი ხომ კონკრეტული ინფორმაციას ვიღაცებს მიმართ და შეიძლება დახურულობა ჩიყოს დაძლევებული ამას ვერ შეიძლება ვერ გავცხადოთ მაგრამ ინფორმაცია ოპერატორი როშიცაა ამას ძაც ვაგებული მაგრამ რა შეიძლება რატო ამ ხუს მაგაზეთ იგივე არ არის როცა კონკრეტული ადამიანის მიმართ რაღაც სანქცია გაიცემა იმაზე მისმა ქვეყანა თავის მოქალაქეზე მოთხოვს შეგულება იგივე როგორ არის აი საიდან მოდგა იგივე და იქ დავაფოთ არა, მაგის ალეგორია. როგორ ახერხებ მაგას გეუბნები? მაგას რომ მეკითხები, მე სწორად გავიგე. თქვენ მეკითხებით, ვინ გამოვიდა ვინ არა, რამდენი გამოვიდა, რამდენი. იყო თუ არა? ან არა, რომ ვერ გორი პასუხოთ, უცხება უნდა გიპასუხოთ მეკითხები. მე ვარ უცხება კაცო. დახურულობაზე რაც იყო იმას, ხო? ახ, ანუ ის არ არის, ხო, დახურულობაზე მიღებული ინფორმაცია. თუნდაც არ შეიძლება ეგეთი რაღაცა ეს. მაგრამ ახ А, робиш, матали, сам я шесть. Да, да, да. Эс არის товари. Кубилиус ма დაიწყო და მიხეილ სააკაშვილმა გააგზავნა. საქართველოს ვერ მიიღეთ საქართველოს ამ ფულს ამოაგდებს ეხლა მანდ. ძილობელო ყველაფერი გააკეთონ საქართველოს რამდენ ადამიანს გჭირდა ეხლა თქვენ რომ ჩვენი ოპოზიცია აგენტებით დაკომპლექტებული და გაგზავნებული მათ მიმდაძველებით ცდილობს ოცნებობს იმაზე რომ საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღოს როგორ შეიძლება ის დავიჭერო მაგრამ სუბიექტურად მათ და ობიექტური ინფორმაციის სანახმადაც ყველა მცდელობა აქვს მიმართული რომ საქართველოს არ დავერ მიიღოს კანდიდატის სტატუსი იმიტომ აფასებენ ისინი ყველაზე კრიტიკულ შემთხვევაზე გაცილებით უარეს ასე კანდიდატის სტატუსი მიიღება ჩამოშლის მაგდებელს ჩვენთან და მათ არაფერი არ არც ერთი ციფრი არ უკითხეთ მათ რომ ამენაირად ერთი ციფრი დაიწყოს და საერთოდ საქართველოს კანდიდატის სტატუსი მიიღოს ის კი არა თუ ასეთი მოხდება გაშვებას აკეთებს და ყველა მეტაკეთებს ის ორი იყოს მიეპირობები იმდენად რომ ამან ჩამოშალოს და ანუ ერთ შემთხვევაში პირველ გეგმა აა მაგას რომ მე მიიღოს სტატუსი აქედან იარაღი ქვეყანა ვერ მიიღოს აქედან იარაღი სიტუაცია რომ ამის ხელისუფლება შექმნა და გეგმა ბერ თუ ეს ყველაფერი არ გამოვიდა იმ შემთხვევაში სტატუსი მიიღოს ისეთი პირობები და დაკეთდეს რომ ჩამოიშალოს და ჩამოშალოს საქართველოს ყველა ორი რა მიდის ქვეყნის გამოშვამდე და საბოლოო ჯამში განანაკურებას იმიტომ რომ ესენიანი ადამიანები რომლებიც ხო ყამანოთში ასრულებენ დავალებას და აქ გაცნიან მეორე პროცესს. ეს ნახე. ნახე ხოლმე. დარბაზი არ იმყოფებოდა ეს ხული. ხული. დარბაზი არ. კი. კეთილი, სწორი, სწორად. კეთილი. დინაკობა ხო შეიძლება სოციალისტი ყადაუსი, ჩვენი რომელი ყადაუსი დათვალიერებული და მაგერჩი ამომი ჩარჩოვი წოდი და ამის შემდეგ დავარქვი დეტალ. დინარაძეს, დინარაძე საგამიერი თემის დამოუკიდებელ მოგიყოთ გამბავს, ხო დასწრები გამოიტანე თქვენი. თემის განმავლობაში დინა მოეკა და ვასწრო ჩიგოფის. და უნდა მას შეხვდები. ის ნაცნობას იყო შეგვიძლია და გეა ვაზი შეგვიძლია დაუკვირდეს საშვი შემოიყვანა და შრომაზე რა გამოიწვია სხვა სხვა საკითხები მეპირადად წერდით დეპუტატებს ყოველას ხმაზე იყო და ასე შემდეგ ამხრივ დაუდებდა მის ოთახში მის კაბინეტში მაშინაც როგორც ის ფოტო გადაგებული და დაასხნა გამოიყვანეს ყველა მაგრამ ეს მათ შორის ადამიანი
ადამიანი რომელიც ფერზე ურეკავს ზის აი და მაინდამაინდ არაფერი არ აქვს და უბრალოდ ფიქსირდება შემდეგ აგზავნის სადახარ მითხარი მომწერე უკნება ფოტოს დებს ინსტაგრამზე თუ სადღაც თქვენ აგნებ მე როგორ გავლოს აგნები რაღაცა მოვლენებიდან სამწუთში რუსეთში რომ ჩაგეწერათ კომენტარი მისგან და ინტერვიუ ჩამოგერთმიათ ეს ჩემი აზრია და არ გონიათ ხდებოდა მიზანმიმართული და დღეს ესე უნდა აღმოჩნდეს სიტუაცია დღეს მიაგებით ამას გუშინ რატო არ გამოგვდა დღეს მიაგებით დღეს რატომ გაწევა შემთხვევით აღმოჩნდა ეს ფოტოები რომელიც უბრალოდ შეხვედრის დროს ადამიანმა შეხვედრის გამო ადამიანმა გამოიყენა მანამდე ვინ ეროდებოდა გადაიღოთ აკვირდა ცოტა მას მიაგებით და მე მახსენდება მაგალითად ამბავი პირველივე წამებზე რომ გამოვიკეთე გავრილოვის სისტემა რომ ხდებოდა რატომ წამოსწია გორბატოვი გორბატოვი და 10 ნაციო დავხვდა იმით ტრანსპარანტები აი მაშინდელიდან მოყოლებული ასეთი კითხვები საზოგადოებას აქვს მეც ძალიან მათ შორის მაშინ გარდა მეგობარია თუ ბიზნესში საერთოდ არ მაინტერესებს შენი აზრით შენი აზრით ვიო არ ვიცი ისე ნაცნობია შეხდა შეხდა გარდა მეგობარია ბიზნესში საერთოდ არ ვიცი და რუსეთში არის ის ადამიანი და პირდაპირ გეუბნებით რომ თვითონ რომ ასეთო ძალიან გაბრაზებული არ როგორ ჩვენთან ამას აფიქსირებს წერა. იმიტომ რომ ადამიანი შემოვიდა შეხვედრაზე პარლამენტში და თვითავს ქართული გერბით დეპუტატის კაბინეტიდან ფოტოებს და ეს შემთხვევით ამბავი ჩემი არ არის. ხო, გაბრაზებული იმასია რომ ერთი წამი გადააგებინა ხა შეუკვეთა შეგო გადაიგები ფოტო და გადა ინსტაგრამზე რაღაცა საიდუმლო რომ მოგიყვება ფოტოს კი არ დააგებინე და კითხე მას თვითონ და გაცხელ ფოტო ამაზე და ვისაუბრე უკვე ამაზე უკვე ვისაუბრე იმასთან დაკავშირებით რომ გაატესტეს მესიჯი იარაღი იარაღი ახსენეს და აკვირდებიან საზოგადოების საზოგადოებას. საზოგადოების საზოგადოებას აკვირდებიან საზოგადოების რეაქციას ამაზე. რომ არის ეს მოჩქოვეთ ერთმანეთს. ბოდიში. ბოდიში. საზოგადოების რეაქცია თმა ჩამოთვლით ამ ფერეს და ჯგუფში. საზოგადოების ერთმანეთს მოჩქოვეთ ძალიან. ერთი და პირდაპირში გულიშნეს ხო ძალიან. საზოგადოების რეაქციას და საზოგადოებას აკვირდებიან ეს თავის იარაღთან დაკავშირებული მესიჯი. ეს კადრა პირველმა როგორც ხმულწევმა გამგებლობას დაგეწყობა გიორგი ვაშაძემ და ცოტა ალბათ იკაცეთ. ეს არის ბოლო მარცხენა რომლის განხორციელებაზე სერიოზულად ვფიქრობ. გუშინ და გუშინ სუსის ინფორმაციაზე გელიცინებდი და დღეს იარაღზე ლაპარაკი. ეხლა რაღაცე ლაპარაკი. ვინმე ჯერა რომ ამ აცხალათის თემა ინტერესებს ან ჯერებენ ან არიჯერებენ ან რაიმე ამასთან დაკავშირებით ან ანდიდატისათვის მიიღება უნდა არაფერი გარდაიმის არ უნდა რომ ეს ქვეყანა აღიდაოთ და დავალება შეასრულო რომ პირდაპირ ბოდიში არ გამოდის და თავი დავერწოთ მეორე ქვეყანა რომში ეს დავალება შესაძლებელია ამ დავალების შემოვიდა მიხეილ სააკაშვილი ამ დავალების სიტუმენ არა იყო არაერთი ადამიანი ქვეყანაში დაკავებული ზოგი არა უკრაინის მოქალაქეები ზოგი მიხეილ სააკაშვილის დაწარმოებული ორ ნაიომისთან ერთად თუ ორ მოგზაურობ არ მიშლებდნენ ასე პოლიციელები ყოველ შემთხვევაში მაგ ორ ადამიანისთან ერთად და შემდეგ რომ თავი მოიგებს უდრე შეწყალება არ მოხდა გადაცემა არ მოხდა ეს ადამიანები შემთხვევით შემოდიოდნენ მიხეილ სააკაშვილი ისულად რომ ეუბნებოდა ბარიკადების აწყობაზე თავის მეგობრებს ელაპარაკებდა შემთხვევით იყო ყოველ წელს ეს მცდელობებია და ხალხი ამაში არ უნდა გაიყოს ხალხი უნდა მიხვდეს რაშია საქმე რისთვის აზიდებენ და ის დამთხოვები ეხლა რომ ვიღაცები შემოდიან, ფოტოებს ვდებენ. ხან საქმე მაინცდამაინც არაფერი ქონიათ, მე არქოს კონკრეტულ დეპუტატებს ისთანაც აუდიენცია მოითხოვა და ისე გადის. ეს დამთხოვები როგორ ხდება გავრილოვის არქოს სპეციალურ ლაპარაკში. მე რომ მოვედი 15-20 წუთში გავრილოვის არქოს სტანდ დამთხოვები და ვიხსენებ რომ სულ ახლობა და 90-დან ტელევიზიის ფარტელე კამერებიდან და ასე შემდეგ. 10 ნაცი დამხვდა, პლაკატების ცოცი წარმოიქმნეს, ხო, როგორი დაორგანიზებული იყო და როგორ წინასწარი ინფორმაცია ყოლა და ყოლა შესაძლოა. ამასაც ვიგონებ. კადრები, ხო? მოვდივა და რამე გადაახვიეს და ნახეთ, ამოიღეთ კადრები, რამდენი ნაცი ხდება აქ ორგანიზებულად და რამდენი პლაკატი ყოლა გამზადებული. ხელოვნური შემთხვევები, ხო? ის რაღაცა ჩვენ
ჩვენ იმასე რა ქვია ლოგოზე რაღაცების უხასობების დატანა შემთხვევით იყო დევანდელი არ იყო დალაგებული და ამაში არავინ უნდა დაეხლოს არავინ უნდა დაეხლოს რათა რომ ხა ნახოდავი ტელევიზიის ჟურნალისტები აჟიტირებულები იყვნენ და გაგულისებულები რაღაცას იძახნენ ეს ყველაფერი არის საბაბი ემსახურება მთავარ მიზანს ამ ქვეყნის მწრობას აღიგავებას და ცეცხლის ალში გახვალ და ესმა დაითავისოს ყველა მოქალაქეს ამაზე მაინც რომ დავთქვით ეს უკვე კაი. აი ხა თქვენ ნახეთ ამ მესიჯის დახმოვანებას და მე ვარ თუ არა და თქვენ ემოციებზე მე. ემოციებზე მე. არანხოლოდ არა, პოზიცია უკვე გავამშვა რა. ჩემ მისაღები კი არ არის. ჩემი აზრით მიზანმიმართული პროვოკაციაა. უფრო მეც გეუბნები. იმ ადამიანთან არა, ჩემ გიგა ვერ წარმოვიდგენ მაგას. იმ ადამიანთან არის მიზანმიმართული პროვოკაცია ჩემი აზრით. გასავლელი ეს არის ხო? ჩემი აზრია და შემოგვიგებ არის გაუგებდა გაუგებდეს საშუალო ჩემს რამდენი ასეული ადამიანი დღეს ვერ შემოვიდოდნენ იმიტომ რომ აქ პროვოკაცია ქონდა დაგეგმილი და წინათარი იყავი სამეცნიერო ზოგიერთი ჟურნალისტი ფათაშორის არა ვერა ვერა აბა ყველა ადამიანზე რომელსაც ვიღაცასთან ფოტოა გადაღებული ინფორმაცია სასტაბილოს ვერ ექნება ახლა ამ სიგიჟეს ნუ დააჯერებ ნუ დააჯერებ მას ციკოპიდეს რა ქონდა და რა არა მას კიდეც მე დარწმუნებული ვარ რომ ეს რომ გონებოდა რომ საპროვოკაციო თემა იყო ამიტომ არ შემოუშვებდა და ვერ გაარკვია კაცმა როგორც მიყვება რომ დაინტერესდეს ფათაშორის ვერ გაარკვია კაცმა ზუსტად რა ზეიყო მოსული კონკრეტული საქმე არ დაუსახელებია და უკვე ეს ჩემში მაგათაც ეს ამ ძაფრებს დააძლიერებს რომ გუშინდელი ფოტოები დღეს შემთხვევით რომ გადააწყდეთ ვიდრე და დაემთხვა ამბავს ეგეც ერთი გამხვევი თუ ვინმეს გჯერათ მე თქვენზე კარგი წარმოდგენა არ ამას დღეს აღმოაჩინეთ გუშინდელი არა ხამისმიოსა დღე არის გადებული როგორც ის თქვენ როგორც ამბობთ დღე არის ამიტომ და დღეს აღმოაჩინეთ როგორც სიტუაცია ადუღდა იმ წუთში აღმოაჩინეთ ეს ფოტო ეს თუ გამხვევია მაშინ გამხვევს დაუქცევია თქვენ სოფლიო და არ ხდება ეგეთ გამხვევი განა კარგი ეხლა რაღაც ემოციებზე ვსაუბრობ რომ ისინი აღაშფოთონ იმით რაც არ არსებობს ბუნებაში. წარმო რა საბანკო სექტორის რაზია ლაპარაკობს სპეციალურად ხა თვითონ თქვენ რომ შეგეხოთ. ამიტომ გეუბნებიან ასეთ დამაზიანებელ მესიჯებს, რევოლუციურ მესიჯებს, რომ სხვანაირად ვერ გამოყავთ ადამიანები გარეთ.